გრძნობა ვნახოთ. გრძნობა. მისთვის არა ხარ სულ ერთი. მაგრამ აქ სამკუთხედი ამოვიდა, ჩემო ძვირფასებო. გრძნობაში დაკარგულია. რადგანაც აქ მკაფიოდ არის ნაჩვენები, რომ მის ცხოვრებაში, მის გულში ხარ ერთი შენ და ერთი ვიღაც სხვა, კონკრეტული, არ ვიცი ახლა ვის რა სტატუსი გაქვთ, მაგრამ დაკარგულია, შეიძლება ახლა ნორმალური კომუნიკაცია არც ერთთან არ ქონდეს, მაგრამ ორივეს თან უღირდეს ურთიერთობა, ამიტომ გრძნობას ვიტყოდი, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხარ. მაგრამ მაინც დრო ჭირდება იმისთვის, რომ გაერკვიოს რა უნდა ურთიერთობაში, ვინ უნდა და რა არის საერთოდ სიყვარული.